არის ამ ქვეყნად ვინმე ვისაც არ უყვარს სახლში მომზადებული კომპოტი ან მურაბა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ არა, უგემრიელესი სახლში მომზადებული ალუბლისა და ბლის კომპოტი და მურაბა, არომატული კომპოტები. რა თქმა უნდა, უფრო იულია შევიზინოთ ისინი მაღაზიაში, თუმცა ყველასთვის ცნობილია, სხვაობა უზარმაზარია. ჩვენი დედებისა და ბებიების მომზადებული ყველაზე გემრიელია. Ну თუ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ უყვარს ალუბლის ან ბლის მურაბა, რა თქმა უნდა არა. Და რა სიტყვით მომზადების პროცესზე? Მოაშოროთ კურკა ალუბალსა და ბალს, ნამდვილი თავის კივილია. Საჭირო არ კინის ნერვები და ძალიან ბევრი დრო. Საკმარისია. Უთხარით არა ძველ მეთოდებს. Წარმოგიდგენთ მექანიკურ მოწყობილობას კურკის მოსაშორებლად, რომელიც გაგიადვილებს შრომას თქვენ და თქვენს საყვარელ ადამიანებს. არ მოგიშლით ნერვებს და შეამცირებს მომზადების პროცესის ხანგრძლივობას. როგორ მუშაობს? Убралот და მარტივად. Дадгит მოწყობილობა გლუბზე და პირზე და დაამაგრეთ წითელი სახელური საშუალებით. Დარწმუნდით, რომ კარგადაა დამაგრებული და დადეთ თებში მოწყობილობის წინ. Მოაშორეთ ხილს ყუნწი და ჩააზღვეთ ისინი შესაბამის ადგილას. Შეგვიძლია დავიწყოთ. დააჭირეთ ხელი წითელ სახელურს და ხილი ერთი მეორის მიყოლებით კურკის გარეშე აღმოჩნდება თებში. მარტივია. წარმოიდგინეთ, რამდენ კილოგრამ ხილს გამოასლით კურკას 10 წუთში. Нервები არ მოგშლია და სამზარეულოდ სუფთა. რა თქმა უნდა, უფრო იულია შევიზინოთ ისინი მაღაზიაში, თუმცა ყველასთვის ცნობილია, სხვაობა უზარმაზარია. ჩვენი დედებისა და ბებიების მომზადებული ყველაზე გემრიელია. Ну თუ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ უყვარს ალუბლის ან ბლის მურაბა, რა თქმა უნდა არა. Да რა სიტყვით მომზადების პროცესზე? Мушорот курка алубалса да балс, намдвили тавис кивилия. Саჭირო არ კინის ნერვები და ძალიან ბევრი დრო. Საკმარისია. Утхарит ара ძველ მეთოდებს. Წარმოგიდგენთ მექანიკურ მოწყობილობას курკის მოსაშორებლად, რომელიც გაგიადვილებს შრომას თქვენ და თქვენს საყვარელ ადამიანებს. არ მოგიშლით ნერვებს და შეამცირებს მომზადების პროცესის ხანგრძლივობას. Როგორ მუშაობს? Убралот და მარტივად. მოწყობილობა დამზადებულია მსუბუქი, საკვებისთვის უსაფრთხო პლასტმასისგან. უჟანგავი ფოლადისგან და აქვს ბასრი დანა, რომლის საშუალებითაც კურკა ადვილად შორდება. ასევე აქვს უჟანგავი ფოლადის ზამბარა და სილიკონის ფირფიტა. გემრიელი მურაბა, გამაგრილებელი კომპოტები, ხილი დეკორისთვის, ყველაფერი ეს ნერვების მოშლისა და დროის დაკარგვის გარეშე. საოცარი მოწყობილობა, რომელიც ყველა ქალს ჭირდება. იზრუნეთ თქვენ საყვარელ ადამიანებზე და გაუმარტივეთ მათ შრომა. Дарекет ахлаве და შეუკვეთეთ ეს საოცარი მოწყობილობა 49 ლარად, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. შეუკვეთეთ მოწყობილობა 10 წუთის განმავლობაში და თქვენ მიიღებთ კიდევ ერთ სრულიად უფასოდ. ყიდულობთ ერთს, იღებთ ორს. იჩქარეთ, რაოდენობა შეზღუდულია. Дарекет 205 14 14. თქვენი ოჯახის წევრებს უყვართ თქვენს მიერ მომზადებული კომპოტი და მურაბა. არც არის გასაკვირი, ისინი ისეთი გემრიელია. Მაგრამ არ დაივიწყოთ მეორე მხარე. მომზადების პროცესი. კონკრეტულად კი როცა უნდა გამოაცალოთ კურკა ბალსა და ალუბალს. ეს გლით ნერვებს გიშლით და გართმევთ ბევრ დროს. თითოეულ მათგანს ცალკე დრო ჭირდება. საკმარისია. დაივიწყეთ წარხვნამდელი მეთოდები. წარმოგიდგენთ მოწყობილობას კურკის მოსაშორებლად. ის გაუადვილებს შრომას თქვენს ახლობელ და საყვარელ ადამიანებს. ნერვებს არ მოგიშლით და მნიშვნელოვნად შეამცირებს მომზადების დროს. მოწყობილობა დამზადებულია მსუბუქი, საკვებისთვის უსაფრთხო პლასტმასისგან, უჟანგავი ფოლადისგან და აქვს ბასრი დანა, რომლის საშუალებითაც კურკა ადვილად შორდება. ასევე აქვს უჟანგავი ფოლადის ზამბარა და სილიკონის ფირფიტა. გემრიელი მურაბა, გამაგრილებელი კომპოტები, ხილი დეკორისთვის, ყველაფერი ეს ნერვების მოშლისა და დროის დაკარგვის გარეშე. საოცარი მოწყობილობა, რომელიც ყველა ქალს ჭირდება. იზრუნეთ თქვენს საყვარელ ადამიანებზე და გაუმარტივეთ მათ შრომა. Дадгит მოწყობილობა გლუბზე და პირზე და დაამაგრეთ წითელი სახელური საშუალებით. დარწმუნდით, რომ კარგადაა დამაგრებული და დადეთ თებში მოწყობილობის წინ. მოაშორეთ ხილს ყუნწი და ჩააწყვეთ ისინი შესაბამის ადგილას. შეგვიძლია დავიწყოთ. დააჭირეთ ხელი წითელ სახელურს და ხილი ერთი მეორის მიყოლებით კურკის გარეშე აღმოჩნდება თებში. მარტივია. წარმოიდგინეთ, რამდენი კილოგრამ ხილს გამოაცლით კურკას 10 წუთში. კურკები კი გროვდება აი ამ კონტეინერში. ნერვები არ მოგშლია და სამზარეულოდ სუფთა. დარეკეთ ახლავე და შეუკვეთეთ ეს საოცარი მოწყობილობა 49 ლარად. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. შეუკვეთეთ მოწყობილობა 10 წუთის განმავლობაში და თქვენ მიიღებთ კიდევ ერთს სრულიად უფასოდ. ყიდულობთ ერთს, იღებთ ორს. იჩქარეთ, რაოდენობა შეზღუდულია. დარეკეთ 205 14 14.